აქ დიდი დარდი სურასთან დაკავშირებით ეს არის რომ მთელი ამ წლების განმავლობაში აღარ და ვეღარ ვნახე მისი დედა რემა რომელიც ჩვენი ყველას დედა იყო რაღაც თითო ყველას გული და ყველას გხუტებდა გულში რომელიც ძალიან ბევრი შეურაცხყოფა ნახა იმ ხალხის გამიც ახლა სურას სახელს იყენებს თავის მიზნებისთვის და მე მინდა ავხსნა და თუ გუყურებს კულტურება რატო არ ვნახე და იმიტომ რომ არ მქონდა შესაძლებლობა პირადად ეს მეთქვა. როცა ზურაბი გარდაიცვალა, რამდენიმე ხნის შემდეგ, უცნაურ რაღაცების ლაპარაკი დაიწყეს მისმა ოჯახის წევრებმა, ძმამ, მეუღლემ. და მეუღლე ხოვე რომ ჩემთან მოსულიყო. მოვიდა და ნირო შეხო იყავი ადგილზე როცა ეს მოხდა და მოხდა ნახე ყველაფერი როგორც იყო ყველაფერს ესწრებოდი შენ გონია რომ ვინმე რამეს მალავს ან რამე სხვანაირად არის თუ რომ არა არ გონია თუ შენთან რა პრეტენზია შეიძლება მქონდეს მაგრამ არასოდეს არ დამოწევა რაც მითხრა აი ხო იციო რომ ზურას როგორც ყველა პოლიტიკოსს ქონდა ბევრი ფული მე ვთხარი მე ვარ პოლიტიკოსი ნამდვილად არ მაქვს ფული და არ მგონია რომ ზურაბს ქონდა ფული საიდან მოიტანა ერთ-ერთმა მითხრაო რომ ორი დღით ადრეო მიცა მას ძალიან დიდი თანხა და აი ამ თანხის ნაწილი მინდა რომ ამოვიღო მაინც იმიტომ რომ ალბათ იმ დაცვის თანამშრომლებაო სანამ ჩვენ მივიდოდითო ხوار წაიღეს ეს თანხაო შემთხვევით აი მე ვთხარ ეხლა გამოდის რომ აქ ფულზე ვლაპარაკობთ ხო ჩვენ და მე ვთხარ ჩვენ ვერ შევთანხმდებით ახლა მე გაიქვა როგორც გავარკვე იმიტომ რომ მაინტერესებდა ძალიან ეს საფრთხე რომ პადარკაჩუმა როგორც ჩანს ორი დღით ადრე უთხრა რომ ჟვანიას მიცა ბევრი ფული. ეს გააკეთა შეგნებულად, იმიტომ რომ პადარკაჩური ამუშავებდა მე ჟვანიას ძმას მასთან ოფისში. ისე როგორც ახალ ყველა ოლიგარქს უნდა და ამ თემის აგორება ახალმა ოლიგარქმაც იგივე გააკეთა ივანიშვილმა. და როცა ესეთ ურთიერთობა იყო მეუღლესთან ძმასთან ისინი ცხოვრობდა ხო იმ სახლში. მე რა თქმა უნდა ვეღარ მიდიოდი ზურას დედასთან. და ჩვენ მიდიოდნენ ბევრი გია და ბარამი დადიოდა სულ ხათრა დადიოდა მე რა ვქნა მე ამას ეს ვერ გადავლახე. იმიტომ რომ მართლა შეურაცხყოფილი ვიყავ. ხო ლაპარაკი ამ კატეგორიებით როცა ეს საქმე ეხება. ჩემ ძალიან ახლო მეგობრად და მის მართლა შეუბხალავს სახელს ჩემს იყო სულად მივღებელი. მაგრამ როგორ წარმოგიდგენთ იქ რო რაღაცა სხვა ყოფილიყო ვიდრე იმისა რაც FBR-მა თქვა FBI. ამდენი მეგობარი და ძალიან ერთგული მეგობრები, ზურაბ მართლა იცოდა მეგობრობა და ყავდა ეს მართლა ძალიან ლოიალური დიდი ჯგუფი. ყველა ამოიკერავდა პირს და იტყოდა რომ შეკრავდა პირს და იტყოდა რომ არა და სხვა ვერსიას მიეწოდა. ეს როგორ წარმოუდგენია ვინმეს? დღეს ვილაპარაკობს ამ სხვადასხვა ვერსიებს ის ვინც მისი მტერი იყო ცხოვრებაში პირდაპირ ხო ზღავდა ეძახოდა 1000 გვარ სახელებს ათრევდა მაშინ ტალახში მის სახელს იგივე ხალხი დღეს გამოდის და ეუბნება ადანაშაულებენ მის მეგობრებს რომლებიც იყვნენ მის უახლოესი ადამიანები დღე-დღე ერთად იყვნენ ამათ ადანაშაულებენ რომ ისინი რაღაცას მალავენ ზურაზე და იმათ რაღაცა იციან ისეთი რაც სხვა შორის ხა რა თქმა უნდა როცა პრემიერ-მინისტრი ქვეყნის კვდება ეს საკანონმდებლო მოვლენაა ხა კი და ჩაოლებრივ ადამიანებს ძენი დასაჭერება კი იმ წელიწადს 200 თუ რაღაც ადამიანი მოიძაბათ პირში გაზეთ. ესეთი მოშლილი სისტემა დახვდა. მაგრამ რაც ამ რამდენიც ამ ციფრები მოიყვანა ჩაოლებრივ ადამიანებს პრემიერის კაი ეხლა აი ეს რეაქცია ჩაოლებრივ ეს ბულები ყველა ქვეყანაში ესე.